Polatbi da sabebis sahelobis sapatriarkot azris ghutismisakhuri arkhimandriti Ioanem Chetrishvili mogisalmet mama Ioane. Ioan mshvidobi smertma da gvtsot da gagakharut zule sakartvelo da utso zmertma da inebos rom mshvidoba iqos chvens kveqanashi. Amin amin. Didi matloba chventan stumrobistvis. Chven dges gvinda visaubrot srurzmanebis shesakhep siti aktualuri sakitkhi amitom khshirat vubrundebit kholme saidan shemodis adamiens nomberebs shepashi srurzmanebi ra adgili ukavi amas tanamedrove sazogadoebashi da matchoris khvateshoris ეკლესიის მრევლშიც და რატომ შეიძლება ვთქვა ეკლესიის მრევლს კონდეს სრულწმენებისადმი მიდრეკილება ამ თემებზე გვინდა ვისაუბროთ. საერთოდ რა არის სრულწმენა? ამით დავიწყოთ. Ზოგადად თვითონ სიტყვა თავის შინაარსაც გამოხატავს. სრულწმენა არის ჭეშმარიტის არწმუნოება, მართლმადიდებლობა და ყველაფერი რაც არა მართლმადიდებლურია თავისთავად იგულისხმება, რომ სრუ, ანუ ვინ არის სრუ, სრუ არის ეს ჭმაკი, რომელიც სხვადასხვა ხრიკებს მიმართავს, რომ ადამიანების სულები მოიპოვოს და აი მართლა ათასობით შეიძლება ჩამოეთვალოს ადამიანმა სხვადასხვა სრულწმენები, რომლებიც საუკუნეების წინაც იყო, დღესაც არის და ასევე თანამედროვე ახალ-ახალი სრულწმენები შეიძლება შევნიშნოთ ადამიანურად, აი რომელიც ჭეშმარიტად თუ ადამიანი ქრისტესთან ახლოს არის, მისთვის ღიმილის მონუგრელია ყველაფერი, მაგრამ ვინც ქრისტესთან ახლოს არ არის, მისთვის სხვადასხვა სრულწმენები რაღაცის ნიშნავს, რომ რაღაცა ბარაქას მოუტანს, რაღაცა ფულს მოუტანს, ათასი რაღაც შეიძლება იფიქროს ადამიანმა. ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ ქრისტესთან ახლოს არიან, ყოველ შემთხვევაში თავს თვლიან ეკლესიის წევრებად, მრევლად. აი, მათანაც შეინიშნება, აი, სისუსტე შეიძლება ითქვას, სრულწმენებისადმი მიდრეკილებმა, თუნდაც საეკლესიო წესების მიმართ. აი, მაგალითად, გაგვიგია ესეთი რამე, რომ აი, სანთელი ხელი თუნდა ჩააქრო და სული არ უნდა შეუბერო. სანთელს უნდა მოასმენინო 12 სახარება. სამი უნდა დაანთო, ანუ არის ესეთი რაღაცნაირად ჩამჯდარი ადამიანის ცნობი ერებაში სრულწმენები, რომელიც რა თქმა უნდა სწორი არ არის. ესეთ რაღაცები ალბათ უფრო ღრმა ბავშვობიდან მოდის, საბჭოთა დროს იყო ალბათ გავრცელებული და იყო რა თქმა უნდა სხვადასხვა სრულწმენები ისებრძოდა ეკლესია საბჭოთა რეჟიმი, რომ ყველაფერს აკეთებდა, რომ თუნდაც სრულწმენაში ყოფილიყო, ესე შმაკი აკეთებს რა თქმა უნდა ამ ყველაფერს, ოღონდ ნამდვილ ჭეშმარიტს არწმუნებასთან ახლოს არ ყოფილიყო, ასევე სავსე მთავრობის დროს რაღაც ხურდებს და ნახევდნენ ხოლმე, რომ რაღაცა ბარაქა მოიტანდა ეს ყველაფერი და ფულის გაცემა, ნამდვილს გადაყრა, ხელის დაბანა. ხო, კენტი, ლუცი, სანთა, სანთლის შებერვა. საიდ ეს ყველაფერი ალბათ რომ მიფიქრე, მოდი შიშისგან, რომ ადამიან რაღაცას გაიგებს, რომ ეს არ შეიძლება. იმდენად ფრთხილობს თითქოს ღმერთთან ურთიერთობაში, რომ ამას აღარ აკეთებს, აურცელებს ამ დროს. აი, სრულწმენა ესე გაავრცელა ძალიან მარტივად დეშმაკ. აი, შიში, რომ რაღაც არ დააშავოს, უფრო მეტად დააშავებს, იმიტომ რომ ჭეშმარიტებასთან კი არ მიდის, რაღაცა გარეგნული სიმბოლოებით ფიქრობს, რომ ღმერთთან უფრო ახლოს იქნება. თქვენ რა თქმა უნდა, რა ძანეთ, თავიდან არის წმენა და არის სრულწმენა. როცა ადამიანი არიცნობს ქრისტეს, არიცნობს წმენას, ყოველ შემთხვევაში არტილობს გაიცნოს ჭეშმარიტი წმენა, მისთვის უკვე ხდება სრულწმენა. იმიტომ რომ სრულწმენა უფრო მარტივია, მოუსმენია, ტრადიციით გადმოცემულია, და როცა არის ის რეალობა რა ხდება, ეს გონია წესი და მართლა არის ხოლმე. ხო, აი განსაკუთრებით დღესასწაულებზეა მაგალითად, რომ რაღაც გადმოცემით არის, რომ ის უნდა მოხდეს, მაგალითად ბარბაროს ლობიანი უნდა გააკეთოთ, ორი ცოდვაში ჩაკეთლება და ასე შემდეგ და ჭეშმარიტება რაც არის, აუცილებელი რაც არის, იმაზე არ ფიქრობ ხომა. თუმცა რაც ელისაბედმა თქვა, ეს როცა ხდება დაუშვათ მეტნაკლებად ეკლესიურ ადამიანის ცხოვრების ტრადიციით არის, კიდე შეიძლება გავიკოთ და არსებობს ალბათ თქვენ უფრო მეტად ეს ამ შესახებ ხალხი, რომლებიც წლებია ცდილობენ ეკლესიურ ცხოვრებას, ახლა მარხვაზე არიან, მაგრამ მათშიც არის სრულწმენები. მათ შორის უშუალოდ საეკლესიო ცხოვრებაში ან მსახურების დროს. ამაზე რას გეტყვის? შეიძლება გითქვამს ხოლმე, ხაც მითქვამს, რომ აი ქვეყნის მოსახლეობის 90% თulis თავს მორწმუნეთ, ხო? და ჩვენი დილა ხო თქვენ ჯვარი წერია სხვა დილები გადაცემები იწერა ჰოროსკოპების და ელი ტიტრები დგადის მერე მოიწევენ ასტროლოგს მეორე მრევლის ნაწილია როგორ რა თქმა უნდა მაგას ამხო ამბობ 90% თulis თავს მორწმუნეთ ამ დროს შეიძლება 60% ჰოროსკოპისაც ჯეროდეს და როგორ არის ეს ერთმანეთთან შეზავებული არანაირად არ შეიძლება ხო ცეცხლი და წყალი ერთად ხო ანუ როგორც ეშმაკი ან როგორც ბოროტი და კეთილი ხო არ შეიძლება ერთად იყოს ან ფოფალი წყობ ძანებს რომ ან ღმერთს ემსახურე, ორივეს ვერ ემსახურები, ხო და აქედან გამომდინარე ადამიანი ესეც სრულცხოვრებით თვითონ ირჩევს ესეც ცხოვრებას, თორე ტაძარი ყველა ადამიანისთვის ღია, მოძღვარი და თან იციან მან რო ეს არასწორია, მათ მაინც ამას აკეთებენ. აი ივანე აქროპირის სიტყვები ამოწერე, რომ მომეტანა და სხვებისთვის წამეკითხა მეოთხე საუკუნის უდიდესი мама, ხო? ნუ კი რა ზოგადად ყველა საუკუნის უდიდესი მართლმადებლობის და ასეთ აი მეც
გამიგია ხომ ბავშვობაში რომ ვიღაც ადამიანს თუ დაინახავდი და აი ცის დღე თუ და წავიდა და ზუსტად ამას საუბრობს ივანე ოქროპირის ის ვინც სახლიდან გამოსული კოჭლსა და მახინ შეხვდება და ნიშნად მიიჩნევს ამას სატანურ საქმეს ჩადის დღეს უბედურებად აქცევს არა ადამიანთან შეხვედრას არამედ ცოდვილი და ბოროტი ცხოვრება და ასე არის შავმა კატამ გადამერბინა და უამრავ მოტრიალ ნიმზაზე აღარ უნდა გაიარო და ასე დღეს ძალიან მოდაში კიდე წითელი ძაფები ხო აი წითელი ძაფები იერუსალიმია რომ მიდის ადამიანი და წითელ ძაფს რომ ჩამოიდა აი მე მქონდა შემთხვევა უცნო მივდივარ იერუსალიმში და კერ მაბარებენ ეს მოიხსენ ილოცე წითელი ძაფი ჩამომიტანე და როგორ წელდება საინტერესოა ხო აი ბევრჯერ მოსულ ადამიანი ბავშვ ნათლავს და უკვე თეო უცებ ხედავ ნათლია წითელი ძაფი მე უნევრო არ დაგაკანე რაღაც სექტასთან ასოცირდება ნათლია ანუ სხვადასხვა ისა მაგრამ უფრო კაშენ არ სიქონა თავის დროზე ფიქრებული ქსელური მარკეტინგი ადამიანს ეუბნებიან რომ ეს მოგი ბაგრაკას მოგიგوارებს ეს ძაფი რაღაცა სისხლის მიმოქცევასაც რაღაც უიღბლობისგან დაგიცავს კიდე 1000 რაღაცებს აი ეს ერთი პატარა წითელი ძაფი თან როყიდულო სხვებსაც უნდა უყიდო თუ სხვებსაც არ შეაბი მაშინ არ არის მაშინ არ მოქმედებს ანუ ეს მარკეტინგული გართულება ძალიან კარგი ხრიკია მე ისინიც კიდე სხვისთვისაც ხო ყიდულობენ და ესე ვრცელდება ვრცელდება დადია წითელი ძაფებით და გონიათ რომ რაღაცა აი გიშერს რომ აბამდნენ პატარებს მაგალითად ესეც რაღაცა თვალი არეცეს და მე გიშერი აიღებს იმ ფოტოს ეს არის ქრისტე ჯვარზე გაეკრა და ჯვარს მიეცა ეს ყველაფრის ესეთი ყველაფრის დამთრგუნველი ბოროტის დამთრგუნველი ძალა აქვს ხო ჯვარს და ჯვარი უნდა შეება პატარა ბავშვს და რაღაცა გიშერი და თვალი რო ახატია რაღაც ისე აი ნალის ჩამოკიდება იციან კიდევ სახში ასე ბარაკასთან თითქოს კიდე აი თანამედროვე ძრურწმენებით სოციალური ქსელებით ბევრჯერ შეგხვედრია და გაკვირვება შეიძლება იმდენი გაზიარება ქონია თუ გააზიარებ ამ ფოტოს ბარაკა ეს ხატებთან დაკავშირებით არის ხო? ესეც ზუსტად და ეს აი ძალიან ხრიკია ვიღაც ადამიანი რაღაცა თავის სოციალური ქსელის განვითარებისთვის თუ გავრცელებისთვის რაღაცა ხრიკს იგონებს და ათასობით და 10000ობით ადამიანი თუ გააზიარებ ბედნიერება გეწევა და რაღაცა და აქვს 10000ობით გაზიარება და მე ნახულობ ვინ აზიარებს და ჩვენი მრევლი ჩვენი ახლობლები აზიარებენ და გული წყდება რომ ამდენს რაღაცას ცდილობს უწმინესი ამდენი წელია ბლებიც რაღაცას ცდილობთ ადამიანებს ჭეშმარიტის არწმუნოება რაღაც დავანახო და ეს ადამიანები რაღაცას აზიარებს და ბარაკა კონდეს ეს ის ბრალია мама იონე საღთისმეტყველო განათლების ნაკლებობის თქვა, აი ცოდნა არ არის პრობლემა. სამწუხაროდ კი, სამწუხაროდ კი, ალბათ დღესაც საუბრობთ, რა. ალბათ 1%-ით არის კითხულობს ახარებას მოსახლეობს, აი ძალიან სავალალო მდგომარეობა, რომ ადამიანს ქრისტიანად მიგაჩნია თავი და წმინდა წერილთან არ გაქვს ურთიერთობა ახარებას. ზედაპირული სარწმუნოება აქ მოყოლებს, ანუ ესე იგი მივიდა, მეუბნა მოუსმენ, გველმა ჩაატარა და ნუ მე ახლა მეყოფა ეს ყველაფერი და აღარ არის საჭირო ვიშრომ. ეს დაახლოებით იგივეს გავს, დაახლოებით უფრო ცუდი შედარება, მაგრამ როდესაც ყველა სწავლობდით უმაღლეს სასწავლებელში, ლექტორმა ილაპარაკა, დემისიკით მე აღარ უმეცადნიოდი და ლექტორის ნალაპარაკებით მე განვითარდები. ხო, რა თქმა უნდა, მოძღვრის ქადაგებასაც შეიძლება აღარ მოусმინოს ადამიანმა და ეგ ზედაპირული ახლა რას ილაპარაკებს კაცო, მე ხო უნდა ვისწარი. ესეთი ის არის უსვენდი და ესე იგი 13 რიცხვის თამსობა კი ძალიან საინტერესოა და ადამიანი გამოდიოდა და ისაო 13 რიცხვიო საერთოდ არ მიმაჩნიაო რაღაცა ცუდათო რა არ წამსო ამ ცრუწმენებისო და 13 რიცხვით არ მიმაჩნიაო ცუდათო პირიქით ძალიან კარგად მიმაჩნიაო ანუ ისიც ცრუწმენაშია ხო ვიღაცა ცუდათ მიაჩნია ვიღაცა კარგად თანამბობს თანამბობს რომ არ მიმაჩნიაო ესო ცრუწმენება ცრუწმენებისო არ ვჯერაო და არ 13 არ მიმაჩნია ცუდათო თუმცა ძალიან კარგი არის 13 რიცხვი ანუ მეორე უკიდურესობაშია იგი ცრუწმენა ხო ეს ხა ერთი მხრივ უწინარი ქმედება არ ოდესაც ადამიანს ჯერა და ესე დამოკიდე ბული ამ სრულწმენებზე თუ ცოდვა. აი ეკლესია ძალიან დიდი ცოდვა, ეს ყველაფერი უმეცრება თავისთავად ცოდვა, რომ ხო გონიათ ხოლმე, რომ აი რაღაცა ჩვენი სარწმუნოება თითქოს ადამიანებს განათლებას უგრძელავს კი არა, პირიქით აკურთხებს, რომ დიდი განათლება უნდა ქონდეს ადამიანს და პირიქით და გაცნობიერებული უნდა იყოს ადამიანი ყველაფერში, ყოველს დიდი მამებით უნდა წმინდა იონე ოქროპირი, როგორც აბლე მოციქული სხვა სიერებს აკეთებდა. ხო და დაქედან გამომდინარე აი ეს უმეცრება, რა თქმა უნდა, ყველა ცოდვაა, იმიტომ რომ იცი რა არის სწორი, იცი ეკლესიის პოზიცია და ჩვენი პრობლემა ისიც არის, რომ ცრურწმენებშიც კიდე, აი ხო ქრისტიანობაშიც ცუდი ქრისტიანები ვართ. იმ ცრურწმენებშიც ჰოროსკოპებშიც კი ცუდი ქრისტიანები, ცუდი ჰოროსკოპის. ცუდი ცოდნეები ვართ. ცოდნეები არიან, რადგან ისიც რაღაცა მაიმუნის წელი თუ რაღაცა ვეფხვის წელი რომ მოდის, ჩვენთან ახალ წელს ხვდებიან ხო, რომ აი რაღაცა მაიმუნი თუ მოვა, იცინო თუ რაღაცა რაღაც ხო და ის რეალურად ის წელი იმ ჩინური კალენდრით ერთი თვის მერე დგება, მაგრამ ჩვენთან ერთი თვით ადრე იწყებენ, აი იმდენად უნდა ადამიანს რაღაცას მიაღწიოს.
რომ ღმერთით მიაღწევს თუ მაიმუნით თუ ვებხვით, აღარა ინტერესებს, თავარია რომ მიზანს. ეს არ მართობასთან არის რაღაცნაირად კავშირში. მიზანთან ალბათ, უფრო რომ მიზანს უნდა რომ მიაღწევს და აღარა ინტერესებს ღმერთი გაუკეთებს თუ ბოროტი, აი მკითხავთან რომ მიდენ ადამიანები. აი ზუსტად იგივე ხდება რომ აი მოდის მე ადამიანი და ამბობს რომ იცი რომ მკითხავთან ვიყავი და ანუ არავინ არ ამბობს რომ მას არ შეუძლია რაღაცის გამოცნობა მკითხავს. Tu შეიძლება ჩამოუთავოს სახში სადრაუდეს სახელებიც უთხრას ვის რა ქვია, მაგრამ ვეუბნები, კი ბატონო, ანუ მიხვდი რომ რაღაც სხვაგან შეუძლია რაღაცა გაიგოს, მაგრამ ვისგან იგებს ადამიანი ამას? ვისგან თუ ეშმაკისგან? ხო, ეს ხოთა შეიძლება. რა თქმა უნდა ეშმაკისგან, შენთვის პროდუქტი ამთავარეთ თუ ვინ გაძლევს ამ პროდუქტს? ერთმა მითხრა, რომელიც ჩემი ნაცნობია, განკეთოთ არ ვიძახი, რომელიც თილოს, ყოველ შემთხვევაში მოძღვარის ყავს ახსარებელიც არის და დადის მკითხავთ რაღაც ახალი მოიგონა რაღაც კარტეთ არ ვიცი ვერ ვერკვევი და რო ვკითხე რად გინდა აი რატო აკეთე ხო ყავს მოძღვარი იცი რომ მოძღვარი ვერ მეუნებაო და ის მეუნებაო რა მეუნებაო მოძღვარი ამას ვერ მეუნებაო და იქო ვიგებო რამელისო აი რატო აქვს ადამიანს ეს სურვილი რომ გაიგოს წინას და რა ელის ხომ არის ადამიანში რა მეუნები რომ ეს თუ საჭიროა გაიგებდი ან ღმერთი გეტყოდა ან დაგიწერდა სახარებელს თუ ამეთ აი ელისაბედ მეკითხა ცოდვა ხوار არის ერთგვარად ღვთისმობოც ხوار არის რომ ესე იგი ადამიანი იღვიძებს დილას და ისმენს კონკრეტული არ ვიცი ასტროლოგის რჩევებს რომ დღეს აქ წადი ეს არქნა ის არქნა და ამას უჯერებს და ღვთისმობას კი ერეძიებს და ღმერთს კი არენდობა და ღვთისმობას კი და ჯვარს კი არენდობა ენდობა იმას რა წერია იმ დღეს და მე ვიცი ადამიანი ხალხთან რომელიცაც აქ ფრენა დაუშვა სადღაც უცხოა ოპერაციაც გადაუდგა იმ დღეს არ შეიძლება ფრენა არ გაფრინდება დერგია შეეძრა მშვიდობითი არის, არ გაფრინდება. შიში, შიში, აი ადამიანს შიში რამდენს აკეთებს ადამიანს, რომ ეშინი არა. შიში ვინდერებს, ბოროტ. და რაღაცნაირად ეს პროგრამა ძიდება ადამიანში, ვისაც ამის ჯერა და შეიძლება მართლა ისე წარიმართოს მისი დღე, როგორც თქვა წაიკითხა ჰოროსკოპში, იმიტომ რომ თვითონ აი ესე განეწყო, თავის თავი ესე განაწყო. გვაქვს ხო ღვთისგან დადგენილი მამებისგან დილის ლოცვა და დილის ლოცვის წაკითხვის მაგალითად, რომელსაც 7-10 წუთი უნდა ჩასაფრებული ადამიანი ჰოროსკოპის რაღაცა ტიტრებს თუ ვიღაცა გამოიყარონ ასტროლოგი დილით გადაცემაში და ორჯერ სამჯერ უსმენს რომ როგორი დღე მექნება წაიკითხე დილის ლოცვას და აუცილებლად კარგი დღე გექნება და საღამოს მადლობა შეცილე და კარგი ღამე გექნება ეს არის რწმენა და დანარჩენი ყველაფერი ძროხ რწმენა ასეთი რაც აი გონია რომ ვიღაცის ნათქვამით არ ვიცი ძალიან ცუდი დღეშია ამ ხრივ ანუ რაღაც მაგინდი ცნობიერება მაგინდი ტრადიციები დღემდე ვიცი მე ადამიანები დაუშვათ აი ამ დღეში უნდა დაიწერო ჯვარი ამდენი სანთი მეკავა მაისში ჯვრის წერა ხო მაისში ჯვრის წერა მაისში პირიქით ძალიან კარგი თვეა იმედენად მცირია მაისის თვეში ჯვრის წერები ხო ანუ ახალი გახსნილებულია აღდგობა დასრულებულია და გაზაფხულია კარგი თვეა და ამ დროს ფაქტურა ჯურარს არავინ არ იწერს. მე მარხვადგება ისე მალე პეტრე პავლოვი. და ანუ რაღაც გადარბენ მოსწრებაზე არიან რაღაც იმ ერთკვირაში ჩაიწერა. ანუ ვერ გადაილახა ჯერ კიდევ ადამიანების ცნობიერებაში რომ მაისში ქუთიფოს ქორწილი არ შეიძლება. აქ ერთი უცნაურობა ის არის ჩვენ თუ ლაპარაკობთ მანკირე ტრადიციაზე, მაშინ როცა იგზალებოდა და როგორ ძანეთ კომუნისტური რეჟიმი ყველაფერს საპირისპიროს ნერგავდა. დღეს მადლობა ღმერთს თქვენ ძანეთ პატრიარქის დიდი შრომის და მამების თავმთავრობის ძალიან ბევრი საშუალებაა ლიტერატურის, გადაცემების, ტელევიზიის, რადიოს. ეს ვერავინ ვერ წუს რომ ეს მე არ ვიცოდი და ვერ მოვისმინე. წარმოუდგენელია დღევანდელ სამყაროში ვინმე თქვას რომ მე რამე არ ვიცოდი, დავინტერესდი, ვერ გავიგენ, არ მითხრეს, ხო? და პარალელურად თოცა მაინც ეს ხდება. აი ეხ არის გაუგებრობა კიდე ერთხელ მომივანე, რა შეიძლება ამის მიზეზი იყოს? აი იმიტომ რომ ალბანელი ეძიეს მაინც სადღაც სასწაულს. სიზარმაცე, სიზარმაცე. ნახეთ ქრისტიანობა მაინც მოღვაწეობა, ტაძარში წახვიდე, აღსარება, ზიარება, მარხვა, ლოცვა. ჰოროსკოპი არაფერს არ გთხოვს, წაიკითხავ, წახვალ და გააკეთებ საქმეს რაც კი. ანუ არაფრის გაკეთება არ გინდა და ისე გინდა რომ ყველაფერი მიიღო ადამიანმა და ეს ძალიან მარტივად აი აღარ გჭირდება მაგალითად ეს შრომა. მარხვის ზოგი წახვალ კითხავთ და ის გეტყვის ყველაფერს რაღაც მინდა ხა ღმერთთან ესეთი ურთიერთობა ყოველ აი წელიწადის ნახევარი დაახლოებით მარხვის დღეა, ყოველ დღე დილის ლოცვა, საღამოს ლოცვა, სახარება, ფსალმონების კითხვა და რა თქმა უნდა კითხავთ ან რაღაც კარტს გაშლის და ჰოროსკოპს წაიკითხავს და მორჩა ანუ ის რაც უნდა მიიღო დაიმშვიდა თითქოს მაგრამ ეს ცრურწმენაზე კიდევ უფრო საშიში მდგომარეობა ძალიან საშიში მდგომარეობა უღმერთო მდგომარეობა უღმერთო მდგომარეობა და ჯვარი უკეთია და პირჯვარსაც შეიძლება იწერდეს მაგრამ ეს რუტინული ხელების ქნევა გამოდის მისთვის ეს პირჯვრის წერა იმიტომ რომ რაღაცა თვალის რაღაცას აი ბერჯო სახში შევდივართ ქრისტიანულად გვინდა რომ ვაკურთხოთ იქით მაცივართან გაკრულია იმ წლის კალენდარი რაღაცა ჰოროსკოპით გამოხატული აქეთ თვლების ისინი ალაგია ჩამოკიდებული შესასვლელთან ნალი და
Haide, cu ala persoană ce stilul, să dămi ani imasă, să amasă, amasă, nu cu ala neagăren, cu ala neret confortul ăla tigrul. Care are mizani, care este materialul care te lupte cu bisericii, horții, mizani, horții, rătăcind, sulieri, roi cu să avem martog mertanii cu dămi ani. Materialul. Ți-ai băcul, mai tu mizani, troi juariu care te iau da, se dă ramdeni mai demen, ți-ai băt, ai tot cei nașteri mai tu lips, headaus, da maciorii, guina, haos, ce ne, socialul care trebuie să cineva tu își pierde naționalul băși. Mreul este europeist, midian holmeru, gaigor, am ochteva. Da, ak, kvaxendeva, sahare, bine, se trebuie, sa sta ulu, vinezie, zalim, zimești, tu zahis, ma tchovari. Este țari, trebuie, hora, su gvine, da, vine, ho, traga, sa sta ulu, ismohta, imanist, kwa, aik turme, iskit holop, sa sta ulu, de iktum, ulu, isdame, hmareba. Este țara, da, mokite, boliva, ramit, goma, ramit, goma, reuba, adam, ianis. Urtul meu, bine, zidi, urtul deficit, ero, merța, rentop, mindobili, ar arăzi, Cristes. Da, amitom Cristes Roma rendoba da ariț, nu știu, amitom ați rendoba, ho? Tau ești patar patar în dobe vicir de baro, tau im șuida tigrț, nu știu, da, este țari, trurț, meina, trurț, tau i dăm bolom de trurț, ho, reba, esra, si trurț și trurț, sa Damian, este, e ubne, ho, am deni Damian, mă ismes, ro, este horoscopii, arar, este hmertan mim hoanebele, pirikit, ho, anu, ești max romunde, este tisak mi, horoscopii, schit, hoazat, e cel, hoela pe trurț, meina, magram, Dres moguismens, შეიძლება ერთი ორი დღე გაიფიქროს უი ცუდია და მესამე დღეს ისევ შეიძლება გააგრძელოს თუკი ეს ადამიანი ცოცხალ ესე მოქმედებაში არ არის ეკლესიაში, ხო? კვირას წირვაზე, მარხვაში, ლოცვაში თუ არ არის ხო ადამიანი 2-3 დღის მერე დაავიწყდება ეს ყველაფერი და თავის ისევ რუტინულად გააგრძელოს. Და ერთი რამ ამას თქვენ გარკვეულწილად ეღან ახსენეთ, ისევ ამას მიუბრუნდეთ. Ამ წე დროს პასუხი არის ხოლმე ესეთი. Iți era, cum e unul biros, rutsmena, da, arșezi, magram, ai urat smitre, zahta, ese muhta, ai daim, tu ai horoscopii, kneba, tu kithawe, kneba, tu ești nesemn, tu ai kneba, da. Mașina gorhteba, tu ești cu ilia, da, truari, mașina nu era smitre. Ce ai scos ai guzile, era gata, gata, alt. Aris misie s mukhmedeba ძალიან ძლიერი ხო? Იმიტომ რომ ძალიან გავს სიმართლეს, ჭეშმარიტებას, მისის აქციებს, ანუ ტყუილს რატომ გუჭერა? Იმიტომ რომ გავს სიმართლეს, თორე რო ვიცოდე რომ ტყუილია თავიდანვე ხო არ დავიჭერე, მაგრამ როდესაც ტყუილს მეუბნებიან და ჯერა ეს, იმიტომ რომ სიმართლე მგონი. აი ეს არის უბრალოდ ეშმაკის მოქმედებაც რომ misie s ამ კითხავთან მისული რომ მიხვე და გეტყვის რომ აი შენ ახლა ესე ჯადო ყველა ეუბნება რომ ჯადო გაკაკეთებო. Პირველი ეგ არის და მერე ეს მეორე უკიდურესობაში ვარდებია რომ მერე ისევ იმკითხავთ არ მინდა რომ ვითომ ჯადო მოეხსნას ან რაღაცა უბედურება აი ძალიან დიდი ძალიან ძიმე მდგომარეობაა ძიმე კიდევ ერთი საკითხია мама იოანე როდესაც ადამიანი მრევლი აი გარეგნულ წესებზე არის ძალიან ჩაციკლული შეიძლება ითქვას და რაღაცა შინაგანს იმდენად ყურადღებას არ აქცევს თვით შემეცნებას თქვა და შინაგანად სულიერად განვითარებას აი რაღაცნაირ წესებზეა ძალიან აკუიატებული აქვს რაღაც მაგალითად ხა გამიგია ესეთი რამე რომ ადამიანი ინახავს აღდგომის აღდგომო კვერცხის ნაჭუჭს და ანუ არყრის აი ასეთ რაღაცებს ასეთ დეტალებს ნიუანსებს გულისხმობ და ანუ ჩვენ ხა სახარებიდან ვიცით ხომ რომ შაბათი შეიქმნა კაცისთვის და არა კაცი შაბათისთვის ანუ აი აქაც ზომიერების დაცვა რამდენად მნიშვნელოვანია რომ პირიქით ჩვენც ხა რაღაცა სრულწმენებში არ გადავიდეთ ყველაფერს აგვარებს და არ დავშორდეთ ქრისტეს ყველაფერს აგვარებს ამას სწორი აღსარება და მოძღვართან სწორი ურთიერთობა ხო თუ კი ერთხელ მაინც ეტყვის ეს ადამიანს ესეთ რაღაცები მაქვს მოძღვართს ეტყვის რომ რადგან ეს არ არის სწორი ეს ადამიანი უნდა შეიცვალოს და თუ კი ამ ეს ადამიანი არ არის გახსნილი მოძღვართან და არ ეუბნება ესეთ დეტალებს ხო თავისთავად დარჩება იმ სრულ წმენაში ანუ ამისთვის ჭირდება აღსარება და მოძღვართან ურთიერთობა და მოძღვართან საუბარ და შემეცნება რომ შეიძლება ყველაფერი მე ვერ მკითხო მაგრამ მართლა წეგანაც ზანე რომ სოციალურ ქსელში ყველაფერზე პასუხია უკვე დღეს ჩვენი ქართველი მამებიც უცხოელი მამებიც როგორი საკითხი გინდა რა საკითხი გინდა რომ არ იყოს თქვენი გადაცემები ჩართავ და მოისმენ და ასე არსებობს რადიო საპატრიარქოს მოისმენ და მიხვდები რომ ეს არ არის სწორი და თუ კიდევ ამას აგრძელებ ესე იგი არ მიდიხარ სწორი. დიახ, კიდევ ერთი აი ჯურის ნათლობის ჯურის დაკარგვა ზოგს მიაჩნია ძალიან დიდ ტრაგედიად და უბედურების მომტანად. Ну, ცხადი არ არის ასიამონო დანაკარგი ზოგადად და მით უმეტეს როდესაც ნათლობის სიწმინდის მატარებელია შენთვის მისა ნებისმიერი ჯვარი არ ნათლობის იქნება თქო რა დაკარგავ რა თქმა უნდა ცუდი საა შეგზნება და ესეც და ერთ-ერთი კიდე სრულწმენა არ დავივიწყოთ.
Natalia rom da, Natalus tavis ragatsa tskhovrebas tu shezlebulia. Natlobaze uarit marvashilo da tqavshid Natalus samotkhashi roqtebi. Tu shezlebulia ro ragatsa shezlebulobas, ai ragatsas ro kai rogor gadadis kho es. Tu sakhiobia sakhiobia. Kho sheizleba, sheizleba eseti esets erteti. An shezlebuli tu ar es. Ratkma unda. Ai tsrul tsmenet ai shir shemtkhovashi samtsukharot ai ekitkheba tsamsits aritsian Natalia pa modis dadgeba da ro ekitkhem tsams ara marto teksti aritsis. Წარმოდგენა არ აქვს არის ამში და ხდება ნათლია თვითონ ცხოვრობს არა ქრისტიანულად არც მარხულობს არც ეზიარება და ერთადერთი აი მინდა ყველა მაყურებელს ვთხოვო ერთადერთი რა კრიტერიუმებსაც უნდა შეაჩიო ნათლი არის რომ ის უნდა ცხოვრობდეს ქრისტიანულად იყოს ჭეშმარიტად მორწმუნე ადამიანი აღსარებელი მაზიარებელი ისეთი შეიძლება იყოს ნათლია და იმიტომ რომ ეგ პირობები იდება რომ შეუდგები ქრისტეს შეუდგები აი ღმერთ პირობებს უდებ გახვალ ნათლობიდან და არც ნათლული ცდილობს ამ პირობების შესრულებას, რაც ღმერთდაოდო და არც ნათლი. სამწუხაროდ. ნათლიობაზე უარის თქმა შეიძლება, ხომ? ეს არ არის ცოდვა. ეს ადამიანურად თუ კი მე არ შემიძლია ეს პასუხისგებლობას ვერ ვტვირთულობ რაღაცა, რატო არ შეიძლება რა პრობლემა ახლა? თავისუფალნება ხო მოგცა ღმერთმა და ვინ შეგვიზღუდა? არავინ ხო? მე თუ შემიძლია ვიტყვი, რომ შემიძლია, თუ არ შემიძლია, არ შემიძლია. დიახ, ასევე ბევრი ცრუწმენა არის მიცვალებულის გაპატიოსნებასთან დაკავშირებით, ცოტა დრო გრჩება თუ მოვასწრებთ ამაზეც, აი რა ჩატანებასთან დაკავშირებით. უამრავ ისეთ რაღაცებს ატანენ ადამიანებს, რომ აი ტაძარშიც ვინახოს ხო მიცვალებულთა ხსენების დროს, რომ სიგარეტის მოუტანია და დაუდია. უყარდაო, ხო? ხო და რაღაცა ესეთი დამოკიდებულება და რა თქმა უნდა, ტელეფონსაც რაღაც გამიგია, ტელეფონი. აი, იცი რა, შეიძლება დღესაც ვიღაცამ რაღაცა მოიგონოს, თავი ინსტინქტურად გააკეთოს რაღაც. და სხვამ დაინახოს და ესე ვრცელდება. აი, ერთი ადამიანი და ვრცელდება მე, რომ გონიათ, რომ ეს არის სწორი. დიდი მადლობა მამა იოანე, თქვენ ძალიან სწორად ძანეთ, რომ უმეცრება არის ამის საფუძველი, შეიძლება ითქვას და ერთადერთი რაც შეიძლება დაუპირისპიროთ, ეს არის ცოდნა და საფრთხისმეტყველო განათლება. წიგნები არსებობს, საშუალება ამისი არის, ინტერნეტი არსებობს და ჩვენი ტელევიზია არსებობს და ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ სტუდიაში, თუმარი. შევახსენებთ მაყურებელს, გადაცემაში საუბრობდა ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ლავრის ღვთისმსახური არქიმანდრიტი იოანე მჭადლიშვილი.